აღარ გამშვიდდები. აი ესეთი და ასეთი ამბავი ხდება ადიგენის პოლიციაში. დაიჭირეს უდანაშაულოდ და ცემეს ჩემი შვილი. დაძდევან. წადი აქედან, სად დავიდეს რა დააშავა? აბასტუბანში კაცი მოკლეს, ის ვერ დაიჭირეს. დადიან ბრადიაგობენ აქტიკის თეიმობი და უდანაშაულოდ ჩემ შვილს დაძდევენ. კაცის მკვლელებს ვერ იჭერენ. რატომ არის თქვენი შვილი აქ ალბატონო? დაიჭირეს უდეში უდანაშაულოდ მივიდნენ. ლიმონკას უდებს და ადიგენის პოლიციის უფროსი თამაზი ფაილოძე 6 წლიან სროგზე უნდა გადიშვაო ეუბნებოდა. წადი თუ არა დაგიჭერთ. წადი თუ არა დაგიჭერთ. გადააღებიეთ ტელევიზიას და სასტრაფოსაც. სასტრაფოსაც მოხსენი. ვის მოხსენი? ვის მოხსენი? და კაცის ფულელები და შენისაც. ასე არის გამატონო საქმე. შენ გაგდებენ უდანაშაულო. წასული ყმას წინებზე. ამასნებზე წასულიყო 9 აპრილის მიტინგზე რომ დაჭირდათ ხალხი, ვერ შეაგროვეს, წასულიყო გაქცეულიყო, იმალებოდა თორე დაგიჭერდა. და მაცალე, დაურეკეს თვითონ, ჩამოიყვანეს, რომ გვიშველეო, გვიშველეო. და 183 კაცი მოუგროვა და 9 აპრილის მიტინგზე გაუშვა. მადლობები უხადეს. გავიდა შუაში ერთი თვეც არა, იქნები ჩოულებიათო. რო არაფერი არ დაუშავებია, მოვიდნენ და ის არის, რა ქვია, ზუია და ბალახაშვილი და ირაკლი გორგოძე დაძდებდნენ. ვიდეოც მაქვს გადაღებული, აგერ ტელეფონში მიდევს ყველაფერი და დავაგზავნე დედანის მიდევს, რომ რამე იყოს, არ გაქრეს ის ვიდეო მასალა. რასაკი მოვიდნენ ღამე, მიშინებენ ოჯახს. უკვე შეიძლება ჩემი ძალი წეღან მირეკავს და კირილით კვდება, რომ რამე შველება ორ-ორი ბავშვითო. უდანაშაულო ადამიანს იმაშობია. ახლა ადიგენში ნანგრევებში შეუყვანია და ლიმონკას უდებს 6 წლიანზე უნდა გადიშვაო თამაზი ფაილოძე ეუბნება. ადიგენის პოლიციის უფროსი. რომელი პოლიციის უფროსი? რომელი? რომელი პოლიციის უფროსი? ეს ყველაფერი მოიცნო. არ დამწყდები. თბილისში ყველა ახლარისთვის ახლა რისთვის და და არა დაუმორჩილებლობა ასე იმაშობია. ცენტრში იდგა კვადროთი, პრავა არა აქვს და მანქანით არის რო და კვადროთი კლეტით იყო ცენტრში ჩასული და მივიდა. მიზეზი რომ ვერ მოუდეს და იჭერენ. რატო იჭერ? რატომ იჭერთ რო ეკითხება და რაღაც რაღაცე ხალხი არის ოფელუდეში, ჩემი დაიდაშვილის მაღაზიასთან დაიჭირეს, ხალხმა უყურა როგორ თავისი ფეხი ჩაუძა მანქანაში. ადამიანი ნაცემია, ამდენმა პოლიციელმა ყველა მხელი ურტყა გარდა ამ ბატონისა, ფიჯინიჩია, დღეს გავიცანი არ ვიცნობდი, ბევრი კარგი გამიგიანი ამ ადამიანზე. და თამაზი ფაილოძე? თამაზი ფაილოძე? დაწნარდი. დაწნარდი. ასეთი სიტუაცია იყო.